მოგესალმებით, მე ვარ ხათერინა თავის ორქიდეებთან ერთად და ეს არის ჩვენი არხი ორქიდეების შესახებ YouTube-ზე. დღევანდელი ვიდეო მინდა გავაკეთო ფესვების მოვლის საშუალებების გამოყენების შესახებ. და ვიდრე უშუალოდ მეთოდის გამოყენებაზე გადავალ, მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო ერთ ძალიან მნიშვნელოვან კომპონენტზე. ჩემს ვიდეოებში საუბარი მაქვს ხოლმე რომ ზოგადად მცენარეების მოვლაში და კონკრეტულად ორქიდეების მოვლის საქმეში არსებობს რბილი შემწყნარებლური მეთოდები, ეგრეთ წოდებული და არსებობს ასევე უფრო ინტენსიური და ხანდახან მემად აგრესიულ მეთოდებსაც ვეძახი ხოლმე. ჩემთვის მნიშვნელოვანია რომ ყველა ის შესაძლო რბილი მეთოდი გამოვიყენო რომელიც არსებობს და ამის შესახებ მრავალ რეკომენდაციას ვამბობ და რაც შეეხება უფრო აგრესიული ინტენსიური მეთოდების გამოყენებას. მე პირადად ვცდილობ ამ მეთოდებთან ფრთხილად ვიღო, თუმცა მათ გარეშე მცენარების მოვლა ზოგ შემთხვევაში წარმოუდგენელიც არის ხოლმე. ამიტომ მეგობრებო, როდესაც თქვენ გადაწყვიტავთ რომ უკვე იხმაროთ განსაკუთრებული ორგანული თუ არაორგანული ქიმიური პრეპარატები, ძალიან მნიშვნელოვანია, უმნიშვნელოვანესია უფრო სწორად დაიცვათ უსაფრთხოების წესები. მიუხედავად იმ მავნებლობის ხარისხისა, რომელიც ამ პრეპარატს გააჩნია ადამიანის ორგანიზმზე, ძალიან მნიშვნელოვანია რომ დავიცვათ უსაფრთხოების წესები და ამის შესახებ თვითონ ამ პრეპარატების გაიდლაინებსა თუ ინსტრუქციაშიც არის ხოლმე მოხსენებული. ასე რომ თქვენი ყურადღება ამ ეტაპზე აქ მინდოდა შემეჩერებინა და უკვე გადავინაცვლებ ღიაცის ქვეშ ჩემს აივანზე, რომ გაგაცნოთ ერთ-ერთი მეთოდის გამოყენება ფესვების ზრდის სტიმულირების საქმეში. ეხლა მე ვიმყოფები ღიაცის ქვეშ ჩემს აივანზე. როგითხრათ რომ მაგ ვიდეოს ჩაწერის ძალიან მოსახერხებელი ადგილია მოგატყუებთ, იმიტომ რომ პარალელურად ისმის ქალაქის ცხოვრების ფონური ეფექტი, მაგრამ ნუ რას ისავ, აუცილებელია მე ვთქვი, რომ აუცილებელია ესეთი ქიმიური ორგანული თუ არაორგანული ქიმიური პრეპარატები გამოვიყენოთ იქ, სადაც შესაძლებელი იქნება კარგი ვენტილაცია. ანუ ამ შემთხვევაში მე ვიყენებ ღიაცის ქვეშ ჩემს აივანს და თუ თქვენ ამის შესაძლებლობა არ აქვს, მაშინ გააკეთეთ ისეთ ოთახში, სადაც იქნება ძალიან კარგი ჰაერის ვენტილაცია. ეხლა თქვენ ხედავთ ჩიტიას, ბაიას და ბაია ჯუნიორს. ვინც არ იცის ამ ორქიდეის ისტორია, გეტყვით რომ ეს ორქიდეის სახეობა არ არის, მე უბრალოდ ბაია დავარქვი, იმიტომ რომ შევიძინე უკვე დაყვავილებულ გაფუჭებულ მდგომარეობაში დედიკო და მისი შვილიკო და რაღაცნაირად ესე მოხდა, რომ ეს ორქიდეები არიან ჩემთან. ერთი თვე და ორი კვირა და მინდა გითხრათ რომ აი ასეთი პირობებში ყოფნის დროს მაჩვენეს ძალიან კარგი პროგრესი. დედიკოსაც და შვილიკოსაც აი თქვენ ხედავთ, გამოუვიდათ ფოთლები და პლუს ამას დედიკოსს აქვს პატარა ფესვები, ახლა მეცდები რომ კამერამ დაინახოს შვილიკოსაც, მაგრამ დედიკოსს განსაკუთრებული პროგრესი აქვს. ასევე მაქვს მეორე ორქიდეა, ლალიკო, რომელიც ვიშვილე, ულამაზესი მულტიფლორა, ფალენოფსისი მულტიფლორა. ფესვებზე პროგრესს არ მაჩვენებს. ერთი ფოთოლი გაუკუთდა, მაგრამ ეს არის ჩვეულებრივი ბუნებრივი პროცესი. მაგრამ ამავე დროს ახლა კამერას არ აქვს იმის უნარი რომ აღიქواس. მაქვს პატარა სიხარული, პატარა ფოთლის სახით. ეს ორქიდეები ერთი თვე ნახევარი ამ მდგომარეობაშია, მეორე ერთი თვე. შემეძლო თუ არა დავლოდებოდი, რა თქმა უნდა შემეძლო. იდეაში არსადმე ჩქარება, მაგრამ მინდა რომ ჩემს ორქიდეებს დავეხმარო და ამიტომ გამოვიყენო ფესვების ზრდის სტიმულატორი. ეს არის 12 მაისი და რატო ვიძახი ამ თარეს. თქვენ ახლა ხედავთ ჩემს ამ ორქიდეას, ბაია ჯუნიორი და ლალიკო. ბაიას და ლალიკოს აქვს ძველი ფესვები, ეს თავიდანვე დაუტოვე მათ და ისე განვათავსე ქილაში. პლუს ამას ბაიას, ეგრეთ თქვენ ხედავთ, პატარა ფოთოლი და აქვს სამი ფესვი. მე მინდა დაიმახსოვროთ ეს გამოსახულება, რადგან როცა განმეორებით ჩავწერ შემდეგ ფრაგმენტს, სადაც იმედია რომ ხილული შედეგი მექნება, აუცილებლად დავასახელებ თარიღს. ეს არის ბაია ჯუნიორი, რომელსაც ასევე აქვს ფოთოლი, ეგრე პატარა ფოთოლი და აქვს რელიეფური ფესვი და ლალიკოს აქვს ფოთოლი, კამერა ვერ აღიქვას, გაუყით და ერთი ფოთოლი. ეს ბუნებრივი პროცესია, რომც არ ყოფილიყო ლალიკო ასე მდგომარეობაში, ფოთოლი მაინც გაუყითდებოდა, მაგრამ ახალი ფესვები არ შეიმჩნევა. გაშრებიან ჩემი გოგოები, მათ ისევ დავაბრუნებ ქილებში,
როგორც მქონდა ნადგან წყალს ჩავასხავ და დავტოვებ დღეს მე მგონი ამ საშუალებას მომცემს ამინდი სუფთა ჰაერზე. და რატო? იმიტომ რომ ეს ყველაფერი აორთქლდება, რაც დავასხი და არ მინდა რომ ეს კონდენსატი დაგროვდეს სუფთახში, რადგან იქ ცხოვრობ ჩვენ ადამიანები და მყავს კატა და მაინც ვთვლი რომ უსაფრთხოების წესებიდან გამომდინარე, რადგან მცენარე ბევრია, ჯობია რომ ხონდეს სუფთა ჰაერზე. ეხლა მე კვლავ ვიმყოფები ჩემს აივანზე. კლავი, იმიტომ რომ ეს არის კორნევინის გამოყენების მეორე შემთხვევა. პირველი შემთხვევა მოხდა 12 მაისს და ფრაგმენტში, შემდეგ ფრაგმენტში თქვენ ნახავთ რა მდგომარეობაში იყო მაშინ ჩემი ორქიდეის ფესვები. ვამახვილებთ თქვენს ყურადღებას კიდევ ერთხელ იმაზე, რომ ვარ ვიაცის ქვეშ ჩემს აივანზე და აქ ვაპირებ ჩემი ორქიდეების დამუშავებას. თუ თქვენ ეს შესაძლებლობა არ აქვთ, მაშინ გააკეთეთ ეს პროცედურა ისეთ ოთახში, რომელიც ძალიან კარგად ნიავდება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. და ვიდრე უშუალო დამუშავებამდე გადავიდოდეთ, წარმოვიდგენთ იმ ნივთებს, რომელიც აუცილებელია ამ პროცედურის ჩასატარებლად. პირველ რიგში ხელთათმანები, რეზინის ხელთათმანები, რომელსაც ჩავიცმევ და შემდეგ უკვე პროცედურას დავიწყებ ხელთათმანების გამოყენებით. რესპირატორი, რადგან კორნევინი და ბევრი მსგავსი პრეპარატი არის მესამე და უფრო მეტი ხარისხის მავნებლობის, ეს რას ნიშნავს, რომ ხელზე მოხვედრისას ან სასუნთქზებში მოხვედრისას მან შეიძლება გამოიწვიოს ალერგიული რეაქციები და თავად ნივთიერება კორნევინი. კორნევინი და შემდეგ ფრაგმენტში დეტალურად ვიტყვი, რაში გამოიყენება კორნევინი. პრობლემა არის ის, რომ მე ხლა ამ ვიდეოს ჩაწერა მიწევს ქალაქის ცხოვრების ფონთან ერთად, მაგრამ რას იცავ, ასე ხმაურობს ქალაქი თბილისი. ანუ ეს ის მასალა, რომელსაც მე ახლა გამოვიყენებ და ნადგამი წყალი გადაჭრილი ჭურჭლით. მას შემდეგ, რაც მე კორნევინ დავამუშავებ ჩემს ორქიდეებს, აუცილებლად ამ ყველაფერს გადავღვრი, დარჩენილ წყალს ჭურჭელს გადავაგდებ, არაფერში მჭირდება და პირიქით სახიფათო ამისი გამოყენება და ხელთათმანებსაც და რესპირატორსაც ალბათ გადავაგდებ. ჯობია რომ გადავაგდო. ანუ ახლა წარმოგიდგენთ ჩემს ორ გოგონას. ორქიდეა ბაია და ბაია ჯუნიორი, რომელსაც თქვენ ახლა ისედაც იცნობთ. დღეს არის 27 მაისი, ანუ პირველი დამუშავებიდან გასულია. პირველი დამუშავებიდან გასულია თითქმის 2 კვირა. რა შეეხება ბაია ჯუნიორს? პროგრესი არ მაქვს. ისე გამოიყურება, როგორც მანამდე იყო. ბაიას მინდა ვთქვა, რომ აჩვენა პროგრესი და წინა ფრაგმენტს გთხოვთ, რომ დააგვირდეთ. არათუ ფესვები გაეზარდა. ახლა გავასწორე ფოკუსი. ფესვები საკმაოდ გაეზარდა და ფოთლებიც უფრო მეტად გაუმკლავდა. ეს მაძლევს გაბედულებას, რომ კიდევ ერთხელ გამოვიყენო კორნევინი. ამ ორქიდეაზე მე შედეგი ვნახე. აქ ვერაფერი ვერ ვნახე ჯერ. ასევე ვერაფერს ვიტყვი ლალიკოზე. მაგრამ რაკი, ერთ-ერთმა ორქიდეამ მაჩვენა შედეგი, მე სამივე ორქიდეას განმეორებით დავამუშავებ კორნევინის ხსნარში. ანუ 9 ლიტრაში გავხსნი დაახლოებით 400-ი გამოდის, 400 გრამს, მილიგრამს უფრო სწორად. ჩავდებ ხსნარში ჩემს ორქიდეებს და ვეცდები, რომ 9 საათი გავაჩერო, მეტი არა. წინაზე 15 წუთი გავაჩერეთ, ახლა გავაჩერებ მაქსიმუმ 9 საათს. შემდეგ გავაშობ ამ ორქიდეებს, ჩავდებ თავის ადგილზე სამივეს და დავტოვებ მაქსიმალურად გრძელი პერიოდი და მირჩევნია, რომ ის ამონაორთქლი პატარა დოზით იქნება ეს, რა თქმა უნდა, რომელიც ექნება ორქიდეებს მაინც დარჩეს გარეთ. და ვიდრე უშუალოდ ფესვების დამუშავებაზე გადავიდოდეთ, კორნევინი ეს არის საშუალება, რომელიც მინდა გამოვიყენო ამ კონკრეტულ შემთხვევაში. რას წარმოადგენს კორნევინი? ეს არის მცენარეების ფესვების ზრდის სტიმულატორი.
გამოიყენება როგორც ბოსტნეული კულტურებისათვის, ასევე წვრილგენკროვანი და ხილის ფესვების, ხილის ნერგების ფესვების დამუშავებაში. ასევე დათესვის წინ ამუშავებთ თესლს და ჩითილებსაც დარგვის წინ. ჩვენ ამ კონკრეტულ შემთხვევაში საუბარი გვაქვს ორქიდეაზე. მინდა გითხრათ ჩემო მეგობრებო, რომ მე ვნახე როგორც დადებითი გამოხმაურება, ასევე უარყოფითი გამოხმაურება. დადებითი გამოხმაურების შემთხვევაში უმეტესწილად ამბობდნენ, რომ ეს არის ერთადერთი და განუმეორებელი საშუალება. უარყოფითის გამოხმაურების შემთხვევაში ამბობდნენ, რომ საერთოდ არავითარი გავლენა არ იქონია. მაგრამ ჩემს პირად გამოცდილებას რაც შეეხება, სანამ არ გამოვიყენებ ვერაფერს ვერ ვიტყვი და როგორც ამბობენ, აუცილებელია ორჯერადი გამოყენება 10-14 დღის ინტერვალით. და კიდევ რაც ძალიან მინდა, რომ გთხოვოთ. რა თქმა უნდა, კარგია, როდესაც ჩვენ ჩვენს სცენარებზე ვსრუნავთ, მაგრამ ამავე დროს არ უნდა დაგავიწყდეს ადამიანი. კორნევინი, ისევე როგორც სხვა მრავალი მსგავსი საშუალება, შეიცავს გარკვეულ საფრთხეს ადამიანის ჯანმრთელობისათვის. საიდან მომაქვს ეს ინფორმაცია? ნებისმიერ ასეთ საშუალებას თუ ამოვატრიალებთ და ნახავთ ინსტრუქციას, ნახავთ, რომ უკან აქვს წარწერა, სადაც მონიშნულია, რომ ეს არის ამ კონკრეტულ შემთხვევაში ეს არის მესამე კლასის საფრთხის შემცველი, ანუ როგორც გავარკვია, სულ 5 კლასი არსებობს და ეს არის საშუალო საფრთხის შემცველი ნივთიერება. საფრთხე ძირითადად შეიძლება გამოიხატებოდეს ალერგიულ რეაქციებში. ამიტომ თვითონ ინსტრუქციაზე დაწერია უსაფრთხოების წესები, რომლებიც უნდა მოвихმაროთ და მე კიდევაც ვთქვი სხვა ფრაგმენტში, ხმარობთ აუცილებლად ხელთათმანებს, ჭურჭელს ვიყენებთ მე პირადად, რომელიც ჭურჭელსაც გამოვიყენებ, გადავაგდებ. ეს კონკრეტული პაკეტი არის 5 გრამიანი და გათვლილია 5 ლიტრა წყალზე. და ამ ინსტრუქციასაც რა თქმა უნდა თქვენ ნახავთ. მაგრამ თუ მაინც მოხდა ისე, რომ სითხე მოხვდა კანზე და ან სასუნთ გზებში და თვალში, რა თქმა უნდა, ვიბანთ ხელპირს, განსაკუთრებით დაზიანების, უბრალოდ მოხვედრის ადგილს, აუცილებლად ვსვამთ ნახშირს და გწერია 5-6 ტაბლეტი თუ მოხვდა და თუ მაინც და მაინც გამოხატულად გვაქვს რაღაც რეაქცია, აუცილებლად მიმართავთ ექიმს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. და როგორც ვამბობ, ჩვენ არამხოლოდ ჩვენი ყვავილების მდგომარეობა და სილამაზე უნდა გვაწუხებდეს, არამედ ჩვენი საკუთარი ჯანმრთელობაც და იმ ადამიანების ჯანმრთელობა, რომელიც ტრიალებს იმ გარემოში, სადაც ეს ყვავილები არსებობენ. კიდევ განსაკუთრებულ აქცენტს გავაკეთებთ დოზირებაზე. როგორც თქვი, ამ პაკეტის შემთხვევაში, ეს არის 5 გრამიანი პაკეტი, ზავდება 5 ლიტრა წყალში. მე ავიღე, როგორც გითხარით, ნადგამი წყალი, ესეთ ჭურჭელში, რომელსაც მე გადავაგდებ. წინასწარ უნდა ვიცოდეთ, რამდენი ლიტრი სითხე გვჭირდება. ჩემ შემთხვევაში საუბარია 9 ლიტრ სითხეზე, ანუ უნდა ავიღო არა 1 გრამი, არამედ 500 მილიგრამი. მაგრამ რა კი ინტერნეტში მაინც ნახე უარყოფითი გამოხმაურება და რა კი ზოგადად რეკომენდაცია არის ხოლმე, რომ აი ესეთი საშუალებები, რომლებიც სხვა მცენარისთვისაც არის განკუთვნილი და არა მხოლოდ ორქიდეისათვის, ჯობია რომ უფრო დაბალი კონცენტრაციით გავაზავოთ. ამ შემთხვევაში მე რას ვაკეთებ? ჩემი ამოცანაა, რომ ეს ნივთიერება, აი ეს პაკეტი დავხაზო. მანამდე რა გავაკეთე? გავანაწილე მეტნაკლებად თანაბრად, ანუ ხელის შეხების შემთხვევაში ჩანს, ნამდვილად თანაბრად არის. თუ თქვენ გაქვთ საწყავი საშუალება, არსებობს ესეთი ხო ძალიან კარგი, სადაც შეგიძლიათ გრამები გაზომოთ, მაგრამ თუ ეს საშუალება არ გაქვთ, მაშინ მე ესეთი რაღაც გამოვიგონე საკმაოდ კუსტარული, ამ პაკეტს გავყოფ 6 ნაწილად, ეხლა მარცხენა ხელით მიწევს მუშაობა და გასაგებია, რომ მაინდამაინც კარგად არ გამომდის. და გამოვიყენებ, აი ეს არის 1/6 და მე კიდევ ამას გავყოფ შუაზე და როდესაც გავჭრი ამ პაკეტს, მაქსიმალურად შევეცდები, რომ აი დაახლოებით ეს რაოდენობა ფხვნილი გამოვდევნო. ეს კორნელი ჩავყარე. ალბათ იცით, რომ არის ნაცრისფერი სითხე. კარგად მოურე. ბუნებრივია, ყველა იმ ნივთს, რომელსაც ვიხმარ, გადავაგდეთ აუცილებლად.
ეხლა ჩემს ყვავილებს ჩავდე. ეცადეთ რომ ღეროები ჩადოთ. საიდანაც ფესი უნდა გამოუვიდეს ასე. და დავტოვებ ნახევარი საათი. ეხლა თქვენთან ერთად ამოვიღებ ამ გოგოებს და დავალაგებ გასაშრობად. ამასობაში კილები გავრეცხე. აქ არის თარიღი. ჩემი ორქიდეა ბაია და ბაია ჯუნიორი მომიყვანია 23 მარტს, ანუ 2 თვეა გასული, რაც ეს გოგოები ჩემთან არიან და თუ ვინმეს უნდა გახსენება, თუ რა მდგომარეობაში იყვნენ ისინი, შეგიძლიათ ნახოთ ლინკი, ზედა მარჯვენა კუთხეში სახელის ნიშანი გამოჩნდება და იქ იქნება ამ ვიდეოს შესახებ ინფორმაცია. ანუ გავიდა ნახევარი საათი, რატომ ნახევარი საათი? როდესაც ვკითხულობ ინფორმაციას, იყო ძალიან დიდი დიაპაზონი, ასე ვთქვათ, თუ ლავირება დროებს შორის. დაწყებული 15 წუთიდან და წინა ვიდეო როცა ჩავწერე. ჩავალაგე ამ ხსნაში 15 წუთის მანძილზე, დაწყებული 15 წუთიდან ლამის რამოდენიმე საათი დამთავრებული. დღეს არის 27 მაისი. აი ამ მდგომარეობაშია ბაია. აი ეს არის მისი ფოთოლი. ან 2 თვის შემდეგ ამ მდგომარეობაშია ბაია. მანამდე მქონდა თვენახევარი წყალში. ვამუშავებდი მხოლოდ ქარვის მჟავით. ეს არის ბაია ჯუნიორი, მისი შვილიკო, რომელმაც ასევე მომცა პატარა ფოთოლი, მაგრამ ფესვი დარჩა ისე როგორც ჰქონდა ორი კვირის წინ. და ეს არის ჩემი ორქიდეა ლალიკო, რომელიც ძალიან შავ დღეში არის, მაგრამ ფოთოლი მაინც მომცა. ანუ ეს მიზეზი, ფოთოლი არის ძირითადი მიზეზი, ის გამოც გაუბედე და დავამუშავე კორნევინით ეს გოგოები. ანუ სადღეისო ცულ ეს არის. შემდეგ ფრაგმენტს გადავიღებ მაშინ, როცა ჩემს ორქიდეებს რეალური ხილული შედეგი ექნებათ. დადგა ფინალური კადრის ჩაწერის დროც. კორნევინით დამუშავებიდან გასულია 1 თვე. პირველად დავამუშავე როგორც კადრში თქვი 12 მაისს, შემდეგ დავამუშავე 27 მაისს და დღეს უკვე არის გასული 1 თვე. ეს არის ბაია ჯუნიორი, დააკვირდით მის ფესვებს და წინა კადრებსაც დააკვირდებით, ნახავთ რა მდგომარეობაშია და მინდა ვაღიარო რომ ამ შემთხვევაში შედეგი არ მქონია. თუ არ ჩავთვლით იმას, რომ ყვავილი არ გაფუჭებულა და პატარა ფოთოლმა განაგრძო ზრდა. აი ეს. ეხლა წარმოგიდგენთ ლალიკოს. ლალიკოს შემთხვევაშიც არ მქონია შედეგი. ფოთოლმა განაგრძო ზრდა, ფესვებმა არა. აქ დაბლა მქონდა ნაწილი და მას თითქოს ხავსი გაუჭდასავით და მოვაჭერი. მაგრამ რაც შეეხება ბაიას, აი აქ უკვე საქმე აბსოლუტურად სხვანაირად მაქვს. აი წარმოგიდგენთ ჩემ ბაიას. პროგრესი ალბათ ძალიან ბრმა უნდა ვიყო, რომ არ დავინახო. ბაიას ფოთლების კარგ მდგომარეობაში აქვს სხვა ორი ორქიდეისაგან განსხვავებით და ფესვებსაც ხედავთ. როგორ გითხრათ, სამი ორქიდეიდან ერთმა მომცა ხილული შედეგი და შეხედეთ სულ სხვა სურათი იყო ორი კვირის წინ. ეს ორქიდეა უკვე მზად არის რომ გადავიტანო субстратში. მე ვფიქრობ და ალბათ ასეც მოიქცევი, ალბათ ბაიას გადავიტან დახურულ სისტემაში და ეს უკვე არის ცალკე ვიდეოს თემა და აუცილებლად ჩავწერ და თუ შედეგი ექნება, იმედია ექნება, იმიტომ რომ ამ სისტემას ძალიან ბევრი კარგ რეკომენდაცია საძლევს. მე არ მიცდია სამწუხაროდ ჯერჯერობით სწავლობა, აკვირდები და ასე შემდეგ. მინდა თან გადავრგა ჩემს მიერ დამუშავებულ ქერქში, ეხლა ახლოს მივიტან. გადასარევ ფორმაშია მინდა ვთქვა, ჩემი ბაია. რაც შეეხება ბაია ჯუნიორს და ლალიკოს, მე ალბათ მათ დავამუშავებ შემდგომში, ოღონდ უკვე არა კორნევინით, ეხლა ახლოს მივიტან. არა კორნევინით, არამედ სხვა მასალით. ქიმიისაგან ჯერჯერობით თავ შევიკავებ, რაღაც ბუნებრივ სტიმულატორს მივაწოდებ. ამის ჩაწერასაც იდეაში ვაპირებ, მაგრამ ნახოთ როგორ იქნება საქმე. ანუ ეს არის ჩემი კორნევინით დამუშავების შედეგები. ბაიას გადავიტან, როგორც თქვი და დაგბირდით დახურულ სისტემაში. რაზე მინდა გავამახვილო ჩემო მეგობრებო ყურადღება. როდესაც ჩვენ ასეთი ქიმიური საშუალებებით ვაპირებთ ჩვენი მცენარეების დამუშავებას,
ძალიან მნიშვნელოვანია, უმნიშვნელოვანესია, რომ მცენარე იყოს ჯამთელი. ანუ მასზე ბაქტერიები, ცოცხალი არსებები მავნე, რა თქმა უნდა, არ სულდგმულობდნენ, იმიტომ რომ სტიმულატორები, ვიტამინები და ასე შემდეგ, და ესეთ ქიმიური კვებავები, ესე რომ ვთქვათ, რა თქმა უნდა, მცენარეზე მოახდენენ დადებით გავლენას. ახლა ამ შემთხვევაში ესე რომ ვთქვათ, ნუ ეფექტი არის მხოლოდ ერთზე, დადებითი გავლენა მოახდინა და რა თქმა უნდა, მცენარეზე როცა ასეთ საშუალებებს ხმარობ, გავლენა იქნება დადებითი, მაგრამ ეს მოკლევადიან პერსპექტივაში. თუ მასზე რაღაცა მავნე არსებას სულდგმულობს, მაშინ ეს სტიმულატორი გავლენას მოახდენს. ამ მავნე არსებაზე მის განვითარებასაც შეუწყობს ხალს და მოკლევადიან პერსპექტივაში, თუ მცენარე იქნება კარგ ფორმაში, გრძელვადიან პერსპექტივაში იგივე სტიმულატორი, რომელმაც მცენარეზე დადებითი გავლენა იქონია, იქნება ჩვენი მცენარის დაღუპვის ძირითადი მიზეზი. ასე რომ ეს არის კორნევინით ფესვების დამუშავების შედეგი. თქვენი გადასაწყვეტია, გაიმეორებთ თუ არ გაიმეორებთ ამ მეთოდს, მაგრამ მე მეგობრებო მოგიწოდებთ, რომ როგორი საშუალებაც არ უნდა იყოს, არ უნდა დაგვავიწყდეს ჩვენი უსაფრთხოება და აუცილებლად გამოვიღანოთ სპეციალური საშუალებები, ხელთათმანები და რესპირატორი. და რაც მთავარია, დამუშავება განვახორციელოთ ისეთ სივრცეში, სადაც ჰაერის აერაცია იქნება ძალიან კარგი. ეხლა დაგემშვიდობებით აქ. თუ თქვენთვის სასარგებლო აღმოჩნდა ეს ვიდეო, და ლაიქეთ, გამოიწერეთ და კომენტარეთ. გამოიწერეთ ჩემი არხი ქვედა მარჯვენა კუთხეში ნახავთ ციტყა subscribe-ს. გაგვიზიარეთ თქვენი გამოცდილება და ასე ვიმეგობროთ და სამყარო გავხადოთ უფრო ლამაზი.